საქართველოს საკალათბურთო ნაკრების პირველი მატჩი ევროპის ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპზე. ჩვენი გუნდი დღეს ჩეხეთის ნაკრებს დაუპირისპირდება. უახლოეს ოფიციალურ მატჩებში ეროვნულ გუნდს სამი კალათბურთელი ვერ დაეხმარება. ტრავმების გამო შესარჩევ ეტაპზე ვერ ითამაშებენ გიორგი შერმადინი, მანუჩარ მარკოიშვილი და რიკი ჰიგმანი. შეხვედრაზე დასასწრები ბილეთების ფასი 5 10 და 15 ლარია. საქართველოსა და ჩეხეთის მატჩი თბილისის სპორტის სასახლეში 19 საათზე დაიწყება. შეხვედრის ტელერეპორტაჟს პირველი არხი შემოგთავაზებთ. რთული მატჩები გველოდება წინ, იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენი სამი წამყვანი მოთამაშე არ გვეყოლება, ძალიან დაგვაკლდება, მაგრამ ყველაფერს ვიზამთ იმისთვის, რომ მივახციოთ ჩვენს მიზანს, გავიმარჯვოთ, გავიდეთ ქვეჯგუფიდან, გავიდეთ შემდეგ ევროპის ჩემპიონატზე, უკვე მესამე ჯერ ზედიზედ, ეს არის ჩვენი მიზანი, ყველაფერს გავუკეთებთ ამისთვის. რა თქმა უნდა, ამისთვის გვაქვს პრივილეგიები, რომ სამი თამაში სახლში იქნება, მაქსიმალურად უნდა გამოვიყენოთ ეს ჩვენი პრივილეგია. გულშემატკივარის გვერდში დგომით, სამი თამაში სახლში უნდა მოვიყოთ და გასვლაზე უკვე ჩვენს მაქსიმუმს გავუკეთებთ.